მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. სინდისის 8 პატიმარს ზვიად ცეცხლაძეს, ვეფხვია კასრაძეს, ვასილ კარძელაშვილს, თორნიკე გოშაძეს, ინსაფ ალიევს, ირაკლი მიმინოშვილს, ნიკოლოზ ჯავახიშვილს, მოსამართლე თამარ მჭედლიშვილმა პატიმრობა მიუსაჯა. გადაწყვეტილება დღეს გახდა ცნობილი. პროევროპული აქციების დროს დაკავებულ 8 პირს გამოძიება ჯგუფურ ძალადობას ედავება. ზვიად ცეცხლაძეს, ვეფხვია კასრაძეს და ვასილ კარძელაშვილს მუხლი გადაუკვალიფიცირდა და 2 წელი და 5 თვე პატიმრობა მიესაჯათ, ხოლო ინსაფ ალიევს, თორნიკე გოშაძეს, გიორგი გორგაძეს, ნიკოლოზ ჯავახიშვილს და ირაკლი მიმინოშვილს 2 წელი პატიმრობა მიესაჯათ. პროცესის პარალელურად საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა, რომელიც ახლაც მიმდინარეობს. აქციაზე დააკავეს 10-ზე მეტი დემონსტრანტი, მათ შორის არის ახალციხელი აქტივისტი თათია აფრიამაშვილი. გარდა ზემოთხსენებული პირებისა, დღეს მოსამართლე ჯვებე ნაჭყებია პროევროპულ აქციაზე დაკავებული. ანტონ ჩიჩენის შესახებ გამოაცხადა და გადაწყვეტილება და 8 წლით და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა. მას გამოძიება ნარკოდანაშაულს ედავებოდა. ანტონ ჩიჩენი 2024 წლის დეკემბერში მის კორპუსთან დააკავეს. მან დაკავების დღეს თქვა, რომ სინამდვილეში დემონსტრაციებში მონაწილეობის გამო დააკავეს. ახალციხეში ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ფანჩატური დაინგრა. შემთხვევა გუშინ ღამით მოხდა. როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, აღნიშნულ ფანჩატურში მოსახლეობა თითქმის ყოველდღიურად იკრიბებოდა, თუმცა მისი ჩამონგრევის დროს იქ არავინ იმყოფებოდა. ახალციხის მერიაში აცხადებენ, რომ ფანჩატური ძველი იყო და ნარჩენებს გაიტანენ. გეგმავენ თუ არა მის ადგილზე ახლის აშენებას, არ აკონკრეტებენ. სინოპტიკოსები საქართველოში ამინდის გაუარესებას პროგნოზირებენ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით 3-4 სექტემბერს საქართველოში მოსალოდნელია წვიმა, ელჭექი, ზოგან ძლიერი. ასევე მიუთითებენ, რომ შესაძლებელია სეტყვა, ქარის გაძლიერება და ზღვაზე 3-4 ბალიანი შტორმი. ამავე წყაროს ცნობით შესაძლოა პატარა მდინარეებზე განვითარდეს წყალმოვარდნები, მთიან ზონებში მეწყერი და ღვარცოფი. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.